ნახოთ, ვინ არის შემდეგი მონაწილე. ია მაისურაძე, რატო დამასწრე? გამარჯობა. გამარჯობა, ია მაისურაძე. რამდენი წლის არის, მე მაინტერესებს? 8 წლის. 8 წლის. 8 წლის ყოფილა ია მაისურაძე. ხო არ ღელავია? არა. ანუ არ ნერვიულობ, ძალიან კარგი. საცხოვრებელი ადგილი სახლში. უაი, ლაპარაკ სახლში. სახლში ცხოვრობ? საყვარელი სადღიძელო, შვიდობის. 8 წლის არის ბავშვი და ჩამოყალიბებული თამადაა. რა საჭია თამადაა? იდეალი ქალი კაცი, ნიკ არაბიძე, თათია სულუაშვილი. ხო და გამიცინოს ნიკამ და თათია გერაცალაშვილი თავი. კარგი, ძალიან კარგი არის. ალბათ რომ ამ ადამიანს 8 წლის ასაკში გაუჩნდა სურვილი რომ მომძანებულიყო ჩვენთან. მე ძალიან გამიხარდა პირადად და წარმატებები მინდა უსურო. წარმატებები უსურო. პატარა იაკოს. იაკო, წესები ვიცით? დიახ. დავიწყოთ თუ შესავალი? დავიწყოთ. დავიწყოთ. წარმატებები 3 2 არის ნერვიულო? 1. ყველას თავებს დაგიხმობთ. აცხადებს მიშელე. ყველა ცხენი ერთნაირია. ამბობს ეკატერინე მეორე. განა ყველა ცხენი ცხენია? ამბობს ანდი ჯოხეთი. ამ ხუმრობას არ ველოდი მეორეს. ეკატერინეზე ყველა ცხენი ერთნაირია. მაგრამ რას ვიზავთ? რას ვიზავთ? კარგია, გაგვეცინა ყველას ერთად 50 ლარი შენია. ვაგრძელებ თამაშს. დიახ. ვაგრძელებ. 3 2 1. გემდიებე ნიკოლეზეკით, მთელი შუქსი დაგინახა. გემდიებე ჟიმნიშინცეკით. ნიკოლეს გემდი, ნიკოლეზეკით მთელი შუქსი დაგინახა. ჩემ ჯემფილებეზე ქსმენი ეთრემე. გივის ხარულის პაროდია. გამარჯობათ! კარგია. გამარჯობა. გამარჯობა. ერთად წაკვსდა სიცილი. გამარჯობა. კარგია, 100 ლარი შენია. 100 ლარი შენია გილოცავ. წინო 100 ლარია. რა შვებით? ვაგზელებთ. ვაგზელებთ. 3 2 1. გამარჯობა. კონგერა სოლო. კონი გეუცხავდა ჩემო 5 სანტიმეტრე. გაგვეცინა, ახოს გაეცინა, მე რა ვყევით. 200 ლარი შენია. მე მგონი სხვა უნდა მოსულიყო და სვის ბურთელი. სვის ბურთელი იპოვა. სვის ბურთელი ახ სამო. 200 ლარი შენია. 8 წლის ასაკში 200 ლარი? ევ, კარგი. დაფიქრდი. შეიძლება დავკარგოთ. წინ კი არის 400 ლარი, მაგრამ შეიძლება დავკარგოთ 200 ლარი. წვალებით, რა ვიცი. და სკოლის წესები აღარ ჩაიზამანები. აშემ. ვაგზელებთ. ვაი შენ შემოგდო. ვაგზელებთ. აპლოდისმენტები. წინ 400 ლარია, აბა ვნახოთ. 3 2 1. გამარჯობა. თუ გერაცოლო, თქვენ გეუცხოვნა ჩემო 5 სანტიმეტრე. ერთელექსა მოგეძღონეთ რა. 1000 მომაგებენე, აღარ მინდა ჩემო 5 სანტიმეტრე. ექიმე მადაადგინეს რომ სიცილი სიცოცხლის ახანგრძლივებს, სიცილი შეკავება კი სიკვდილს იწვევს. ამიტომ ადგისულებთ დიდხანს სიცოცხლეს. ბავშვებში ბანდაგ მიჭიგაშულს ისევ და ისევ გაეცინა. კარგია. კარგია. გამეცინა, მე ახსენა თოც გავიცინა. ახსენი? გამეცინა ძალიან მზარავს თათიას ეს ხმა, ამ პერსონაჟის ხმა და მიზანზე ეს 8 წლის ბავშვიც ამობეკითხეს. კარგი, ფაქტია რომ გაგვეცინა. 400 ლარი შენია. თორე არ გავიცინებდი არანაირად. ეხლა კარგად დაფიქრდი. წინ 1000 ლარია. არა, არ ვაგრძელებ. კარგად დაფიქრდი. არა. არა, საბოლოო გადაწყვეტილებაა. 400 ლარი გინდა. გინდა და გაიღო სეიფი და გადაეცეთ. აპლოდისმენტები. აი ეს. ეს ორასი გაუმართლა, ხო ორასზე ბერე გამოიარე. აჰა, კარგად იყავით, არ მომწონდა. დიდი მადლობა.